ონისრაინის მაღალმთიან სოფლებში ღებსა და ჭიორაში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი დია ჯაფარიძე მოსახლეობას ხვდება ამ მოხალოებს ემოციური სიტყვით მიმართა მსახიობმა დიმიტრი ჯაიანმა. დია ჯაფარიძემ კი შეხვედრაზე ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილი სოფლის მეურნეობის განვითარების 1 მილიარდიან პროგრამაზე ისაუბრა. მისივე განცხადებით სოფლებში უგზოობისა და უტრანსპორტობის გამო მოსავლის რეალიზაციას ვერ ახერხებენ. კანდიდატმა ასევე აღნიშნა რომ სოფლის საკუთარი ბიუჯეტი უნდა ჰქონდეს და მოსახლეობამ თავად რა დაწყვეტოს რაში დაიხარჯება სოფლისთვის გამოყოფილი თანხა. უპირველესი ღებსა ჭიორასაც. ეს არის ერთი ხიდი უნდა თქოს. ერთი წვიმა და სამი სოფელი, ორი სოფელი, ორი ყველაზე სიცოცხლის უნარიანი სოფელი რაჭაში წყდება მთელ სამყაროს. ვეღარ გადადიან, ვეღარ გადმოდიან. ხო ეს მიხეილ მაჭავარიანს და რა გაგვიკეთება და იმან თქვა ფული არ მაქვს. ფული არ აქვს სახელმწიფოს. მიშა მაჭავარიანს ერთჯიბეში აქვს იმდენი ფული, ამ ხიდის გაკეთებას რო ჭირდება. გია მართალი კაცია. მოსატყუებლად არასურა, იქ და არს მე აბსოლუტურად მოსატყუება. ჩვენ ველაპარაკეთ სიმართლე და აცი უკვე ხებელებზია დამოკიდებული, რას როგორ თყვანსა და სიცრუესა და სიმართლის შორის როგორ არჩევანს აიღებენ და მე დარწმუნებული ვარ რომ ისინი აუცილებლად პატივს მიაგებენ სიმართლეს.